Og så lige pludselig i den anden ende, 34 minutter spillet, et lidt ufarligt indlæg, og så lige pludselig 1-1. Det kom sådan helt ud af blå. FC de Ligure på. Kideu erti pasi, Vatsadze, da, erti derti. Katana burada Angarvişi. Boris Dilam ağadgina Zonastorova. 63-ე წუთი მატჩისა და 1-1. ნახავთ ახლა ეპიზოდს განმეორებით. გოგუ ამი აქტიურა იქ. შემდეგ იყო საჯარიმო მოედანში ჩაწოდება და ვაწაძე მითამაშა ძალიან კარგად. დროზე გამოეხმაურა ამ პასს, გათავისუფლდა მცველისგან. აი რეაქციეთ ახლა ყურადღება გოლოთა მეტერთმეტე ნომერს. მომენტალურად მოწყდა იგი Atle Halans და აი ეს ორი ნაბიჯი გახდა საკმარისი იმისთვის, რომ მათე ვაწაძეს დაესწრო ბურთზე. ისევ დილას ფეხბურთელების შეტევაში ძალიან კარგი შანსი და 3-1. კიდევ ერთი საკმაოდ ლამაზი კომბინაცია გორელთა შესრულებით, რომელიც მთავრდება კიდევ ერთი გოლით. მათე ვაწაძე დუბლის ავტორი 93 წუთზე მატჩისა. ბორის დილა უკვე ორგურთიანი უპირატესობით ამარცხებს დანიურ ორხუს. შვენიერი პასი ძალიან კარგად გაიხსნა ვაწაძე. ერთი შეხებით გაგზავნა ბურთი კარის მართულებით და იქ მცდელობების მიუხედავად, რომელიც ჰქონდა ადამ ეკერსლეის, ბურთმა კარის ხაზი მაინც გადაკვეთა. 3-1. ეკერსლეის ჩემპიონატის სიმბოლურ ნაკრებში და პლუს ამას ზედზე დორითვის მანძილზე სახელდებოდა საუკეთესო ფეხბურთელად. ეხლა კი ვაწაძე დარტყმა! გოლი 1-0. მათე ვაწაძე გატანილი გოლის ავტორი, გორის დილა იგებს. 93 წუთი მატჩისა მათე ვაწაძე რჩება 1-1-ზე ბლაჟიჩთან და არ გაუშვა ქართველმა ფორვარდმა თავისი შანსი ხელიდან. 1-0 გორის დილა გადის წინ. ძალიან კარგი კომბინაცია გაითამაშეს გორელებმა, შეცდნენ იქ დაცვაში მასპინძლები და მათე ვაწაძემ გახსნა ამ შეხვედრაში ანგარიში. ძალიან ტექნიკურად გადაუგდო ბურთი თავზე წინ გამოსულ ბლაჟიც, გრიგალაშვილის პასი წაუღნიშნო და აუცილებლად 1-0. ნუ ამ ეპიზოდზე იმიტომ ამახვილებენ ყურადღებას, რომ ყველაფერი მოყვა სპადასიოს ბურთის დაკარგვას და მერე იყო გორი. მესამეს იგებენ, უბრალოდ მოდი ნუ გაუსწრებთ მაინც მოვლენებს წინ. მიუხედავად იმ უდიდესი სურვილისა, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, დარტყმა 3-0! ბრავო! 3-0 გორის დილა! თამამად შეიძლება ითქვას, რომ გადის შემდგომ ეტაპზე მათე ვაწაძეს დუბლი. 3-0 გორის დილა ამარცხებს ანორთოსის დიდი ანგარიშით. საკებარი სიტყვების მეტი არაფერი გვეთქმის. მეორე ტაიმში გორელებმა მეტოქეს გაუტანეს 3 უპასუხო გოლი. 3-0 დილა იგებს გასვლაზე კვიპროსში და გადის ევროპის ლიგის პლეიოფში. პლეიოფის შემდეგ არის უკვე ჯგუფი.